ეში დაგებრუნდით გადაცემით მწვანე რჩევები ელისო ხარჩილავაში მოგვიერთა თანაწამყვანი ლანდშაფტის დიზაინერი ძალიან საინტერესო თემით დღეს ტოსკანურ ბაღებზე ვისაუბრებთ ელისო მოგესალმები დილამშვიდობის მართლაც საინტერესო თემა თან იქიდანაც გამომდინარე რომ სულ ახლახან ჩამოხვედი ტოსკანადან და საკუთარი თვალით იხილე ეს არაჩვეულებრივი ბაღები და მოდი არ დავკარგოთ ძვირფასით რომ ისტორიით დავიწყოთ კი ბატონო, ახლა თვითონ ტოსკანა რეგიონი, ასე ვთქვათ, უზარმაზარია და ძალიან დიდი ისტორიის მქონე რეგიონია. საერთოდ ეს ტოსკანური სტილის ბაღები და ხელოვნების ისტორია როგორც ყოველთვის იწყება მედიჩებიდან. ტოსკანა განსაკუთრებით. და ჩემთვის ახლოდან ახლა კი ვიცი ხო ეს მეთოდიკა როგორ რა სტილია რა განსხვავდება იტალიური სტილის ბაღები და პლუს ეს ტოსკანური სტილის ბაღები კიდე უფრო ჩაშლილია მაგრამ როცა ამას რეალობაში უყურებ რა თქმა უნდა სულ სხვა არის და მოლოდინებს რომ გადააჭარბა აი სხვა მოლოდინი იყო და სხვა რეალობა არის. ჩაგერთვები საუბარში და აუცილებლად უნდა აღნიშნო მართლაც მოლოდინს გადააჭარბა მე პირადად, როდესაც ვიხილე ბობოლის ბაღი, ანუ მედიჩების სასახლესთან არსებული და მოკლედ ეს იმხელა, არ ვიცი, ემოცია იყო. და რა შეეხება ბობოლს ამით დავიწყოთ? კი ბატონო, დავიწყოთ. ხო, რადგან ხო უშუალოდ მედიჩებთან ასოცირდება და მათი დამსახურება, ხო, ეს არის ჩვეულებრივი პარკი. მე-17 საუკუნის, რა ვიცი, საპარკო, საბაღო ხელოვნების საუკეთესო ნიმუში. ნამდვილად, აი საწყისით შეიძლება რომ იყოს, აი ეს იტალიური სტილი საწყისადაც შეიძლება რომ ჩაითვალოს და განსაკუთრებულად ჩემი გაოგნება რამ გამოიწვია. უფრო ძირითადი უპირატესობა მაინც მარადმწვანეებს რო ენიჭება და ეს რას ნიშნავს მარადმწვანეები სულ არის. თითქოს მოსაწყენი მოგვეჩვენება, ხო, ახლა იანვარშიც და მაისშიც რო ერთი და იგივეა და თუნდაც ნოემბერში, მაგრამ ეგ იმდენად გრანდიოზული და მასშტაბურია, რომ აი მოსაწყენად დრო არ გრჩება. პირიქით უფრო გაოგნებული, აი რა ხელმა გააკეთა, როგორი შორს ხედვა ქონდათ, რომ ადამიანებმა საუკუნეების წინ აი როგორც თქვენ აღნიშნეთ მე-16 საუკუნეში გაკეთებული დღეს 20 საუკუნეა ხო 21 საუკუნეშიც რომ აღფრთოვანებას ვერ მალავს მნახველი თავისი მონუმენტებით ნიმფებით მონუმენტებით თავისი ფერების აღთქმა ეს რაღაცნაირად აი მარტო ბაღი და მცენარები არ არის ეს არის გაერთიანება ხო ზეცასა და დედამიწას შორის სივრცე ატმოსფერო არის თვითონ ისეთი რომ აი გულგრის მე მგონი მართლა არავის არ დატოვებს ესეთი გრანდიოზული სამუშაოები რამხელა ადამიანური რესურსები არის ხო ამ გარდა ფინანსური რესურსებიდან დაწყებული და თან რა მინდა იცით ხო კი ბობოლის ბაღები მაგრამ აი თუნდაც აი რაღაცა კუთხეში რო გაიარო რაღაცა პატარა სივრცეც რო ათვისებულია ისიც აღფრთოვანებას ტოვებს ეხლა მე უფრო აი ასე ვთქვათ პროფესიონალური თვალით რო უყურებდი ხო ისეთი მცენარების შერწყმა და კომპოზიციებს დავაკვირდი რომელსაც ვერც კი წარმოვიდგენდი თუ ეს მცენარები ერთმანეთთან კომპოზიციაში შესაძლებელი იყო ელისო და აი ბობოლის ბაღებში როდესაც ვერნებდი ისეთი განცდა მქონდა თითქოს მე-16 საუკუნეში აი დროის მანქანამ გადამიყვანა ხან იმ პერიოდში მეგონა თავი ხან მეგონა რომ რაღაც კინოფილმში ვიყავი და რომელიღაც რაღაც ძალიან ლამაზი ფილმის გმირი ანუ ამ გარდა იმისა რომ მართლაც არაჩვეულებრივად გაშენებულია ანუ ჩამოთვალე და ისაუბრე ხო ამაზე თვითონ აი ატმოსფერო გაპრულია და კიდევ დიდებული აი რა კარგად შეარჩიეთ ხო აი დიდებულება არის ნამდვილად სისადავე დიდებულება კი აი ზუსტად ამისი თქმა მინდოდა ხო არის გრანდიოზული მაგრამ ამავე დროს სისადავეა აი ვერ იტყვი რომ რაღაცა ზედმეტია და რაღაცა გაწუხებს არ გაწუხებს დიდებულია სისადავეა მარტივია ამავე დროს რაღაცა სირთულეც არის და
ნუ აი 21 საუკუნეში დიდებული სისადავეა, ჩემთვის ასეა ბობოლის ბაღები. და ვფიქრობ, რომ კიდევ საუკუნეები აღფრთოვანებაში მოიყვანს მნახველს. თითქოს აი ლაბირინთებია, თითქოს აი ეს გაკრეჭილი. მაგრამ მარტივად გადიხარ ამ ლაბირინთებს. მარტივად არის კარგები, არის ბნები. არა, აი ზუსტად ეგ არის, რომ ვერ დაიკარგები. თან ხედვაც, ხო? თითქოს ყველაფერი ხელის გულზეა. ნამდვილად. მაგრამ ამ დროს უსასრულოა, არ მთავრდება, ხო, რაღაცა. აი ახლა რა უნდა ვნახო? ახლა ამის შემდეგ რა იქნება, მაგრამ აი ზუსტად ამის შემდეგ რა იქნება, იქ შეიძლება ისეთი ნიუანსი წააწყდე, რომ უბრალოდ ჩერდები, შეშდები და ღმერთო ჩემო, რა პატარა ადამიანი. იტალიაში მიემგზავრება და ფლორენციაში იქნება, ნუ გამოტოვებთ ბობოლის ბაღებს, ხო? იმიტომ რომ ნამდვილად არის სანახაობა. აი მე კიდევ რა შევამჩნიე, ეხლა მარტო ფლორენცია არა, ახლომდება აი თვითონ ტოსკანის ვილები იყო, დაბები იყო მე-12 საუკუნიდან. ტოსკანა თავიდან ბოლომდე არის, ამოუწურავენ, მე მგონი ვერც ამოუწურავენ. აი ყველა დაბაში ხო ეს გრანდიოზული ტაძარია. აბსოლუტურად ამ დაბაში კიდე რაღაცა ზღაპრული. აუცილებლად არის ბაღი. ბაღის კულტურა. ანუ ეს აი ვიტრინა არის, მაღაზია არის, კაფე არის, არ აქვს მნიშვნელობა. სადღაც ეს სილამაზე ყოველთვის დაგხვდებათ. ფანჯრის რაფები, ჯერ მარტო ფანჯრის რაფებზე. თვითონ ფლორენციაში? ხო თითქოს სად არის ხო ეხლა ადგილი იქ სულ ქვებია, რაღაცა ესეთი გრანდიოზული სახლებია, სასახლებია, მაგრამ აი ფანჯრის რაფა სახში შესასვლელი მოწყობილია. საოცარი. ეტყობა ის მართლა გენეტიკურად აქვთ თუ სისხლში აქვთ, ხორცში აქვთ. აი რაღაცა გემოვნება არის ჩამოყალიბებული. თავიდან ბოლომდე ხელოვნების მექა, თავის ბაღებია. თავის ბაღებიანად, თავისი მიდგომებით. აი ყველაზე მთავარი მიდგომით რა უვლიან ჯერ ერთი ამ ყველაფერს და ვალდებულებაში აქვთ თუ სისხლში. აი არ ვიცი მე ვერ ამოხსენი ეს ფენომენი ამ ადამიანების ფსიქოლოგიური მდგომარეობიდან. რაღაცა ქოთანი აქვს, ხო? ნუ ხო, არის ეს ქოთანი, მაგრამ ამ ქოთანში იმდენი სილამაზეა, რომ უკვე ყველაფერს აი ესე დავდიოდი და ყველაფერს ფოტოებს ვუღებდით და გრანდიოზულობის განცდა იყო თავისთავად და თქვენ კარგად აღნიშნეთ გრანდიოზულობა, მაგრამ სისადავე. დიდებული სისადავე, აი დიდებულ სისადავე გადაჭარბებაში რო არ არის, ხო? აი თითქოსა ფერები არის, მაგრამ ამ ფერებშიც რაღაცა საზღვარია. და თან დიდებულება კიდე იმაშიც არის, რომ მე ვფიქრობ, არ ვიცი, ჩემი მოსაზრებაა და ალბათ თქვენც და სხვაებიც გაიზიარებენ, ვინც დამყოფია და ნანახი აქვს, ბობოლის ბაღები ყველა გემოვნების ადამიანს დააკმაყოფილებს, ხო? ნამდვილად. აი ყველა იპოვის თავის თავს. კი, ზუსტად ასე არის. მე ეს წყლის სისტემებიც ხო აქვთ უხვა ამხელა სივრცეა ხო აი ამხელა სივრცეა თვალუწვდომელია კი ნამდვილად და აი თვითონაც აი წყლის დასალევი წყლის ადგილებიც როგორი უკვე ისტორიულია როგორი მოჩუქურთმებული კი არა ფერებში ზის ესეც ხო გვერდს ვერ აუვლი მაინც ამჩნევა ამ ყველაფერს ამ სისადავეში და გრანდიოზულობა ეს პატარა რაღაცა დეტალებიც რო არ გამოგეპარება. თითქოს სპეციალურად არის გაკეთებული ადამიანისთვის. აი ფლორენციაში ზუსტად აი შემთხვევით ვკიბეძებდი მინდოდა ვიცი სამბახების ტერიტორია, სადაც ტარდება ყოველწლიურად მაისის თვეში სამბახების ფესტივალი, ხო? აი ახლა დღესაც რამოდენიმე დღის წინაც, ხო? სამბახებმა გადაიყვავილეს, მაგრამ მე მაინც ჩავიდი, მაინც დავათვალიერეს გორაგზია გაკეთებული. ეს დაგეგმარება თვითონ ამ სამბახების ბაღის ყველასთან რომ მიხვალ თავისი სახელებით, რაღაცა თავისი ქვებით. რაღაცა ფანტასტიკურია და ვფიქრობ რომ აუცილებლად აი ჩემი სურვილების ნუსხაში არის აუცილებლად ეს მაისის თვეში სამბახების ფესტივალებიც რომ ნახოთ და წარმომიდგენია უკვე იქაც რამხელა გრანდიოზულობა გველოდება. კი ბატონო. ელისო და კი ბატონო ჩვენ ახლა ბობოლის ბაღებზე ვისაუბრებთ ძირითადად თუმცა ძალიან ბევრი ბაღია, ხო? ძალიან ბევრი პარკია და აი
პარკებზეც მინდა აქცენტი გავაკეთოთ. რა დაინახეთ ისეთი განსაკუთრებული ამ იტალიურ პარკებში, იმიტომ რომ მსოფლიოში ძალიან ბევრი ბაღი ვიცით, ძალიან ბევრი პარკი. რამაც თქვენი ყურადღება მიიპყრო? ძირითადად მაინც მარადმწვანეებზე ქონდათ აქცენტი. აი ძირითადად მწვანეა, ხო, აი მწვანეა, მართლა მწვანეა და რომიც ესეთია, მწვანეა. მწვანეა. რა დროსაც არ უნდა მოხვდეთ იტალიაში, სულ მწვანე არის, ხო, აი განსაკუთრებული აი რუდუნებით არის ეს მწვანე, უხვად, მაგრამ ჩანართები აქვთ ზუსტად ეს სეზონურობა. ახლა ხო ვიცით რომ შემოდგომა არის ოქროსფერი. ამ სიმწვანეში ეს ლაბირინთები იქნება, ეს მოხაზულობა იქნება, გეომეტრია, მაგრამ ეს ფრანგული ბაღებისაგან განსხვავებით მომრგვალებული გეომეტრიაა იტალიაში, მაგრამ გარშემო აუცილებლად არის ის ფოთოლმცვენი მცენარეები, რომელიც იმ სეზონში არის არაჩვეულებრივი. განსაკუთრებულად იყო ცხენის სტაბლები, ასე ვთქვათ, რცხილები. ნუ ეს იყო სიყვითლე, როგორი სიყვითლე, იცით, აი მზე, თითქოს მზე არის გარშემო. ვენახები, ახლა ტოსკანა ვიცით, რომ უფრო დიდი მასშტაბით არის ეს ყურძნის კულტურა. ღვინო და ეს ამ ველებზე ეს ვენახები უკვე მოსავალი აღებულია, მაგრამ ეს სიყვითლები, ეს სიჭრელე რო შენარჩუნებულია ამ გორაკებზე, აი ყველაზე მეტად მე კიდევ რა მომეწონა, იცი, არ არის არც ერთი კუთხე კუნჭული დატოვებული, რომელიც დაუმუშავებული არ იყოს. ათვისებული რო არ იყოს და ჩვენი გიდი გვიყვებოდა, რომ თვითონ ტოსკანა იუნესკოში არის თურმე შეტანილი როგორც კულტურული მემკვიდრეობა და ანუ იქ გაზაფხულში და ზაფხულში სიმწვანეა, ხო, ამ ველებში, მაგრამ ეხლა დაემთხვა ის პერიოდი, რომ ეს სიმწვანე დამუშავებული იყო და დათესილი, ასე ვთქვათ, რომ აი მომავალისთვის უკვე ამოწერილიც იყო, რომ ისევ სიმწვანეში გადავიდეს. ანუ ის მოხნული, ასე ვთქვათ, ყავისფერი, ხო? ამასაც თავისი ელფერები ჰქონდა. იმიტომ ხო გორაკები რა ეს მზის ჭრდილები თავის ფუნქციას ასრულებდა. რაღაცნაირად მე ვფიქრობ, სულ ხო ჯერ იქ ვარ ახლა უკვე ჯერ არა ვარ იქიდან გამოსული. აი როგორი ხედვა აქვთ? ანუ რა ეს ყველაფერი გათვალისწინებულია, გულგრილი არ ტოვებს მნახველს, არ აქვს მნიშვნელობა, შენ ნოემბერში იქნები, მაისში იქნები და ეს გრანდიოზულობა, ეს იდეადე თალ მომჭრელი არის ყველაფერი და ივსები, თან ატმოსფეროა ესეთი, აი სადაც დედამიწის სიახლოვეა და სადღაც მერე იქ ველებში ერთი ცალი სოლიტერი ხე დგას, გრანდიოზული. ხო, ნუ რა უნდა ახლა აქ ამ ხეს, მაგრამ არის. შემავსებელია, გამაერთიანებელია და პლუს კიდევ ტოსკანური სტილის ბაღებისთვის ახლა ტოსკანა კიპარისების გარეშე წარმოუდგენელია. ნამდვილად. ეს რა ვიცი, რამდენი წლის კიპარისები, სანთლებივით რო არის გარშემო, თან ეს ფიგურებად არის, ზოგი წრეც, ზოგი რაღაცა, თითქოს ერთი ოჯახია, რაღაცა მინდვრებია გარშემო და დაჯგუფება არის ამ კიპარისების. ან ზოლში არის ეს კიპარისები, ხო, რაღაცა გზა მიდის და ყველაზე მთავარი, აი ცენტრალური გზები არის, ხო, მოასფალტებული, მაგრამ ამ ვილებისკენ რომ მიდიხარ, ის მოხრეშილია. და ეს კიპარისების იმაში რომ გადიხარ, რა ვიცი, აი რაღაცა არაჩვეულებელია. ელისო და რაც შეეხება ისტორიას, ნუ ქვეყნები რაღაც ნასესხები აქვს ერთმანეთისგან, ხო, ბაღებს გულისხმობ. ანუ იტალიას და იტალიურ ბაღებს აქვს თუ არა თუნდაც ფრანგულის გავლენა, ან რომელიმე ქვეყნის ბაღის გავლენა? კი, აუცილებლად. ანუ ფრანგული სტილის ბაღების აბსოლუტურად გეომეტრია, სწორხაზოვანია. იტალიური ბაღიც გეომეტრია, მაგრამ მომრგვალებულია. იქ თუ ესეთი წვეტები გვაქვს ფრანგულ ბაღებში, ეს რატომღაც მომრგვალებულია, ხო? კი არის აქაც ლაბირინთები, მაგრამ საინტერესო ერთმანეთისგან აქვს ნასესხები. კი, ერთმანეთისგან აქვს, ხო, ეს ისტორიულად ასე არის, ჯერ რა თქმა უნდა, საფრანგეთი, მერე იტალია, მაგრამ იტალიას კიდევ აქვს ტოპიარია, რაც საფრანგეთის ბაღებს არ აქვს და ტოპიარია არის გაკრეჭილი ფორმირებული ხემცენარეები, უფრო ძირითადად მარადმწვანეები.
ტოპიარი არ აქვს. იქ აქვთ უფრო შტამპზე საფრანგეთის ბაღში, უფრო ესეთი მოწესრიგებული. აქ ტოპიარია, სადაც ეს ფორმირებული არის მარადმწვანეებისაგან, აქ შეიძლება სპირალური მარადმწვანეები შეგხვდეს და 1000-ნაირ ფიგურებს აკეთებენ ხოლმე, რაც ესეც მომხიბვლელობას ძენს და ყველაზე მთავარი აი ეს სტიქიური ნიშნები, ხო, ჰაერი, წყალი, აი ეს ყველაფერი გაერთიანებულია თუნდაც იმ პატარა ბაღში. აი ეს არის რაღაცა როგორ ათანხმებენ ამ კოსმოსს და დედამიწას ერთმანეთთან. ეს არის ხელოვნება, ბაღის ხელოვნება. ხო, ელისა, აი ჩვენს რეალობაში დავშოთ რას წამოიღებდით იტალიური ბაღებიდან? აი იტალიური სტილის ბაღები ჩვენს რეალობაში ძალიან კარგად ემთხვევა. ემთხვევა კი არა, შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ შეიძლება რომ გადმოიტანო რელიეფურად, კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, ძალიან ახლოს ვარ ჩვენ იტალიასთან, ასე ვთქვათ. და ნუ ძირითადად მაინც საქართველოში და მით უმეტეს აღმოსავლეთ საქართველოში ძალიან კარგად მუშაობს იტალიური თემა. გორაკებით, არანაკლები გორაკები გვაქვს, რთველი, ყურძენი არანაკლები გვაქვს და ზუსტად ის მცენარეები, რაც იქ კარგად გრძნობს თავს, ჩვენთანაც მშვენივრად გრძნობენ თავს და მარტივად შეიძლება იტალიური სტილის ბაღებიც რო კლიმატიც არის. აბსოლუტურად მსგავსი კლიმატი არის, კი და იქაური მცენარეები, იტალიური ზეთისხილები, აი ეს გამომჩა. ზეთისხილის ბაღები, თვალუწვდომელი, ასე ვთქვათ, რაღაცა შეერთებული ამ ზეცასთან ეს ზეთისხილის ბაღები და მე განსაკუთრებულად სადღაც ამოწვერილი არის ეს კიპარისები, ხო, სანთლებივით, რაღაცა ძალიან დიდი სილამაზეა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა აი ესეთი საინტერესო საუბრისთვის. თითქოს ვიმოგზაურეთ ვირტუალურად იტალიურ ბაღებში და ამოუწურავი, დავიწყეთ ბობოლის ბაღებით, მართლაც ეს არის მე-16 საუკუნის ბაღების ხელოვნების საუკეთესო ნიმუში და კიდევ ერთხელ ჩვენს მენელს და მაყურებელს ვეტყვით, რომ თუ მიემგზავრებით იტალიაში, სამოგზაუროთ მით უმეტეს სიმწვანის ბაღების და ესეთი რომანტიზმის მოყვარულები ბრძანდებით, ნუ რა თქმა უნდა იტალია თავიდან ბოლომდე არის ხელოვნების მექა, მაგრამ ფლორენციაში არ გამოტოვოთ ბობოლის ბაღები. ნამდვილად და განსაკუთრებულად დიდი ის აქვთ მინდვრის მცენარეებზე აქცენტები გაკეთებული, რაც მისასალმებელია და გადმოსაღები, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა და თქვენ მადლობა. შემდეგ ოთხშაბათს კვლავ საინტერესო თემით შემოგვიერთდებით. დროებით წარმატებული კვირა ყველა ჩვენთაგანს. მადლობა რადიო იმედის დილის არხი აგრძელებს მაუწყებლობას. ეს იყო გადაცემა მწვანე რჩევები ელისო ხარჩილავასთან ერთად. მე მალე დაგიბრუნდებით.